ექიმების უპასუხისმგებლობის ბრალია, ჩემი შვილები რო 100 არიან. ტყუპებზე ფეხმძიმედ რომ ვიყავი, დამჭირდა სტენდის ჩადგმა და რადგან სტენდი მქონდა თირკმელში, ამიტომ დანიშნული იყო საკეისრო, თუმცა უსახსრობის გამო ვერ გავჩერდი თბილისში კლინიკაში, წამოვედი დავბრუნდი ახალციხეში, იყო საკეისრო საჭირო, მაგრამ არ გამიკეთეს. ამის გამო განვითარდა ასფიქსია ბავშვებში და მოყვა მის მერე უამრავი პრობლემა ჯანმრთელობის. ასფიქსიამ გამოიწვია თავის ტვინის დაზიანება, არც ეს ექიმები იღებენ თავიანთ თავზე, რომ რაიმე ყურადღება მიაქციონ ან დამნაშავედ იგრძნონ თავი, რადგან სმენის პრობლემა ჰქონდათ ბავშვებს, აპარატი ჰქონდათ ყურში, ეს აპარატი დაზიანდა და ამოღება გახდა საჭირო. თურქეთში ვართ წასასვლელები, ანალიზები სჭირდება, ტომოგრაფიები სჭირდება, ხერხემალზეც პრობლემა აქვს. ხერხემლის ტომოგრაფია უნდა, ეს თავის ტვინის ტომოგრაფია და დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. შესაძლებელია, რომ ისევ საოპერაციო გახდეს და ამდენი წლიანი ბრძოლა უბრალოდ არ მინდა, რომ წყალში ჩამეყაროს. თურქი ექიმებიც იმედებს იძლევიან, 95% გვეუბნებიან, რომ სრულიად გამოჯამრთელდებიან ბავშვები. მარტო ჩემით ვერაფერს ვერ გავაკეთებ და ვერაფერს ვერ მივაღწევ. ძალიან გთხოვთ, დამიდექით ყველა გვერდში, რომ ჩემი შვილები ჯანმრთელები იყვნენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.